Kievis Dinamo Romis Lazio. Vin să adevnebdit tu acurs curierii zgamis gam mușoabib salbat gaxov tu rogori pretenzii ebigam uițuia schoada schoa politicuri partii ebis liderepsi sociologiuri gup ebis diasa da gorbis mier chatare buma sociologiuri ma gamu kitoeba. Soret amis gamu echle chuentan stumradim opeba sociologiuri gup dias hemzoaneli pata chachnașuli da is tuiton mogu tropsi mișe zareb tu rogor chatares gamu kitoa schoada șoris paradoxaluria magra mati ședegebi pactiurat am tutisatui zarsebul realu ședegeb semt Gamarjobat batnobat. Gamarjobat. Gamarjobat. Ახლა მე ერთი რამე მინდა აღნიშნო, რომ ეს გამოკითხვა ექსტრემალურ სიტუაციაში მიმდინარეობდა და ამდენად ესეთი ძალიან რეპრეზენტატული არ არის ეს გამოკითხვა. Ამასთან ჩემთვის ძალიან გასაკვირია ესეთი ვთქვათ ნეგატიური დამოკიდებულება საერთოდ ამ სოციოლოგიური გამოკვლევების მიმართ. Აი მე როგორც თვალყურს ვადევნებდი, ყველაზე მეტი ასე ვთქვათ ეჭვი იყო შეტანილი იმაში, რომ რატომ მაგალითად 2000 კაცია გამოკითხული, ან რატომ 8000 და არა მეტი. Საქმე იმაშია, რომ ეს არც დიას მოგონილია, ეს არც გორბის მოგონილი არ არის. Მე სპეციალურად წამოვიღე ახლა მონაცემები ამერიკის შეერთებულ შტატებში Whitewater-თან დაკავშირებით. Აი ერთ-ერთი ტრადიციული გამოკვლევა არის Time-ი არის ესე ძალიან ცნობილი ჟურნალი იქ. Მთელ ამერიკაში არის გამოკითხული 1004 რესპონდენტი. Შეცდომის ალბათობა მათ აქვს 3.1%. ბატონო პატა, სანამ განვაგრძობდეთ ამ თემაზე საუბარს და თქვენს არგუმენტებს მოვისმენდეთ, მე მინდა მაყურებელს კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ თქვენი და გორბის მიერ ჩატარებული გამოკითხვების შედეგები. Თქვენი გამოკითხვის, დიას გამოკითხვის თანახმად პარტიების რეიტინგი შემდეგნაირად განაცხადდა: მოქალაქეთა კავშირი 40.2%, ბლოკი აღორძინება 11.7%, ლეიბორისტები 4%, ეროვნულ დემოკრატიული ალიანსი 6.2%. რაც შეეხება მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, მონაცემები შეადგენს 15.6%. ვაკის რაიონის პროგნოზი დიას მიერ გაკეთებული. Მაჟორიტარ დეპუტატებთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილი 49.7%, დავით სალარიძე 25.3%. მთაწმინდის რაიონი არჩილ გოგელია. თქვენი გამოკითხვის მიხედვით მას ჰქონდა 29.8%. ნანა დევდარიანს 18.3%. ირაკლი ქადაგიშვილს 7.7%. გოგი ლევაშოვთუმანიშვილს 16.3%. შემდეგი რაიონი არის დიდუბე, სადაც ძირითადი ბრძოლა მიდიოდა გიორგი ბარამიძესა და გიორგი თარგამაძეს შორის. ბარამიძეს 30.% გიორგი თარგამაძეს აქვს 32.2%, ხოლო ბესო ჯუღელს 26%. Საბურთალოს რაიონი, რევაზ ადამია 37.2%. გიაკო ბახიძე 22.4%. იულიანი ხაინდრავა 10.9%. Ეს იყო ის მონაცემები, რომელიც სოციოლოგიურმა სამსახურმა დიამ წარმოადგინა. ფაქტურად სკანდალი გამოიწვია. ეხლა კი მაყურებელს შევთავაზებთ სოციოლოგიური სამსახური გორბის მიერ გამოკითხვის შედეგებს, რომელიც ძირითადად პარტიებს შეეხება. Პარტიების რეიტინგი გორბის მიხედვით, მოქალაქეთა კავშირი 38.7%. ბლოკი აღორძინება 14.7%. ლეიბორისტული პარტია
5.4%. Ეროვნულ დემოკრატიული ალიანსი 6.9%. ბლოკი მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს 22.1%. მე შეგახსენებთ, ეს იყო სოციალური სამსახური გორბის გამოკითხვის შედეგები. ხალხმა ჩვენ საშუალება გვექნება ეკრანზე ვნახოთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ის მონაცემები, რომელსაც კიდევ ერთხელ შესადარებლად ახლა მაყურებლისათვის უფრო ადვილი შესადარებელი იყოს, თუ არის ამის საშუალება. Როგორც ჩანს, ჯერჯერობით არ არის. უკვე გვაქვს. მოქალაქეთა კავშირი 46.1%, ბლოკი აღორძინება 23.7%, ლეიბორისტული პარტია 6.5%, ეროვნულ დემოკრატიული ალიანსი 4.4%, მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს 6.1%. შეგახსენებთ, ეს იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის ის მონაცემები, რომელიც მას ამ წუთში გააჩნია. და რომელიც რეალური არის ამ წუთისათვის. როგორც ხედავთ, პირველი ორი ბლოკი, ანუ მოქალაქეთა კავშირი და ბლოკი აღორძინება, პრაქტიკულად ორივე გამოკითხვაში ლიდერობენ და პრაქტიკულად ესენი არიან ერთადერთი ძალა, რომელმაც გადალახა 7%-იანი ბარიერი. ბატონო ბატა, როგორ შეაფასებდით ესეთ ნაკლებ ცდომილებას? Ახლა მე ერთი რამე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი გამოკვლევა იყო მხოლოდ თბილისზე გაკეთებული. ახლა აქ მონაცემები მე რამდენადაც ვიცი მთელი საქართველოს მასშტაბით არის. მაგრამ მაინც პრინციპში რაღაცა ესეთი ტენდენცია სახეზია, რომ არასწორი არ ყოფილა არც გორბის გამოკითხვა, არც ჩვენი გამოკითხვა. საქმე იმაშია, რომ ამ გამოკითხვებს თავისი გააჩნიათ ცდომილებები აქვს ხოლმე, სტატისტიკური შეცდომა რაც ეს ქვია. ჩვენი გამოკითხვის ცდომილება პროპორციული წესით ჩატარებულ გამოკითხვაში, ესე იგი სადაც ამ უნდა დაესახელებინათ პარტიის, რომელ პარტიას მისცეს ხმა, აქ იყო 2.5%. რაც შეეხება მაჟორიტარების დასახელების დროს, აქ უკვე 3.8% იყო. ეხლა აი ამას თუ გავითვალისწინებთ, კიდევ უფრო ახლოს არის ეს გამოკითხვები იმ შედეგებთან, რაც ჩვენ ნახეთ. ამას გარდა მე თუმცა პროტესტი იყო საკმაოდ მძაფრი. კი, სამწუხაროდ. რატომ აი რითი იყო ეს თქვენი აზრით გამოწვეული? პრინციპში ჩვენს მიერ აი გამოქვეყნება ტელეეკრანზე ამ გამოკითხვებისა მოხდა მაშინ, როდესაც არჩევნები ფაქტიურად დამთავრებული იყო და საარჩევნო ყუთები დალუქული. მიუხედავად ამისა იყო პროტესტი. ჩემთვის გასაკვირია, იმიტომ რომ ასეთი პროტესტი არ უნდა გამოეწვია ამ მონაცემებს, მით უმეტეს ჩვენ თქვენს მიაწოდეთ საზოგადოებას, რომ ეს არ არის საბოლოო მონაცემები, ეს მას გარკვეული ცდომილებები აქვს. ძალიან საინტერესოდ იქნა მიწოდებული ეს 14%, რომელმაც უარი თქვა საერთოდ არჩევანი გააკეთა, მაგრამ უარი თქვა და ეს ახალებინა 14%-მა მიიღო საკმაოდ საინტერესო ინტერპრეტაცია პოლიტიკოსებში. რა საკვირველია? აი თქვენი როგორც სოციოლოგის ვარაუდით, რა ელექტორატია ეს, საით გადახრილი ელექტორატია? იცით რა შეასაქმე? ეხლა ძალიან ძნელია ამის თქმა, ესე დაზუსტებით საით წავიდა ეს ხმები, მაგრამ მაინც როგორც ჩანს, ეს ხმები არის წასული აღორძინებასთან, ნაწილი მოქალაქეებთან და როგორც ჩანს ლეიბორისტებთან. ბატონო ბატა, თქვენი აზრით, რამდენი პარტია შეძლებს 7%-იანი ბარიერის გადალახვას? იცით, მე მიჭირს, იმიტომ რომ საქართველოს მასშტაბით ხომ არ გავიკეთებია ჩვენ და თბილისის მასშტაბით ალბათ შესაძლებელია სამი პარტია იყოს გასული. ბატონო ბატა, თქვენი მონაცემებით ეროვნულ დემოკრატიული ალიანსი პრაქტიკულად უახლოვდება 7%-იან ზღვარს, ისე როგორც გორბის მონაცემებით. ამ წუთისათვის არ არის ასეთი რეალური. ამ წუთისათვის ეს არის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით, ეროვნულ დემოკრატიულ ალიანსს საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი აქვს. აი ამ შემთხვევაში რითი ახსნით თქვენ ამ სხვაობას? იცით, მე ამ თვალში საცემის სხვაობა ალბათ ეს არის. მე ვერ გეტყვით ახლა რომელი რეგიონებიდან არის ამ ცენტრალური საარჩევნო კომისიის კომპიუტერში შესული მონაცემები, იმიტომ რომ არის პარტიები, რომელსაც ერთ რეგიონში ძალიან ძლიერი პოზიცია აქვს, მეორეში შედარებით ნაკლები. აი ამდენად მე მიჭირს ამის თქმა. მე არ ვიცი თბილისის მთელი მონაცემები არის თუ არა შესული აი აქ. ასე რომ ჯერ პრინციპში აი ეს ვისაც 6.5% აქვს, 6% აქვს, მათ აქვთ შანსი, თუ ესე იგი ის რეგიონები, სადაც მათ ძლიერი პოზიციები აქვთ, არ არის შემოსული ამ მონაცემებში, რომ 7%-იან ბარიელს
გადალახონ. როდის ჩაატარეთ თქვენ სოციოლოგიურ? ესე იგი, ჩვენ ჩავატარეთ 31-ში, დილის 10 საათიდან საღამოს 6 საათამდე. მე ხაზი მინდა გაუსვა, რომ ესე იგი, ის ამომრჩევლები, ვინც მივიდნენ 6-დან 8 საათამდე, მათი მონაცემები ჩვენთან არ არის და იცით რა შეესაბამება. არდა საკმაოდ დიდი ნაკადი იყო მაგრამ. დიდი ნაკადიც იყო და იცით, სპეციფიური კატეგორია არის ადამიანი, ვინც გვიან მიდის საარჩევნო არჩევნებზე, ის ცოტა სხვანაირი ადამიანი. ადამიანი, ვინც დილით ადრე იქნება ახსნათ ეს ყველაფერი საკმაოდ საინტერესო საკითხი. აბა სოციალურ აქტივობას და პასიურობას. რა საგვირველია ეს დამოკიდებულებას არჩევნებს. დამოკიდებულებას არჩევნების მიმართ უფრო მობილიზებულები და უფრო ესეთი პრინციპული ადამიანები დილით უნდა წასულიყვნენ წესით. უფრო ცოტა ნაკლებად მობილიზებული ადამიანები უფრო მოგვიანებით მივიდნენ და იმიტომაც მოუხდათ ალბათ რიგში დგომა და ან საერთოდ მე როგორ თქვენი გამოკითხვის მიხედვით მეორე ადგილი უკავია მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს აღორძინება არის მესამე ადგილზე. აი როგორ ფიქრობ რითი შეგიძლიათ ამისი ახსნა, იმიტომ რომ რეალურად ასე არ არის, რეალურად აღორძინება არის მეორე ადგილზე. თუ მხოლოდ იმით რომ თქვენი გამოკითხვა მარტო თბილისში ჩატარდა. ერთი რომ ალბათ მარტო თბილისში არის ჩატარებული და მეორე ალბათ აი ის გამოკითხულები რომლებთანაც ჩვენ მოხვდით, ახლა შემთხვევითი წესით კი იყო შერჩეული ეს, მაგრამ აი ეს გამოკითხვა ესეთ რამეს ამბობს, რომ 10 საათიდან 6 საათამდე შემთხვევით დარეკილ ნომრებზე აი ესეთი პასუხი გვაქვს. ჩვენ ალბათ და ვიფიქროთ, რომ უფრო აქტიური იყო დილის ასე ვთქვათ დღის დილით უფრო აქტიური იყო მრეწველობის ამომრჩეველი და ალბათ მობილიზებულები იყვნენ უფრო და აი ამან გამოიწვია ეს. იყო პრეტენზია მაგალითად სახალხო პარტიის მხრიდან, რადგან თქვენს გამოკითხვაში ისინი ცალკე არ იყვნენ გამოყოფილი. რამ განაპირობა ეს, რატომ არ გამოყავით ცალკე? არა, ჩვენთან სახალხოს მონაცემები უნდა ყოფილიყო წესით, იმიტომ რომ ჩვენ ღია გამოკითხვას ვატარებდით, ვეუბნებოდით რომელ პარტიას მიეცი ხმა და ჩამონათვალს არ ვაძლევდით. ასე იგი ამის მიხედვით კეთდებოდა. რა საკვირველია, ეს იყო ღია გამოკითხვა. და შესაბამისად სახალხოს ალბათ აღმოაჩნდა იმაზე დაბალი რეიტინგი, რაც სხვა იმ პარტიებს, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. არა, სახალხოს თუ არ ვცდები, მე აგერ წამოღებული მაქვს, სახალხოს რეიტინგი ჩვენთან იყო ეხლა მე მოგახსენებთ 4.7%. საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი. ბატონო პატა, რითი ახსნით ლეიბორისტების პოპულარობის ესეთ სწრაფ ვარდნას? ამაზე არაერთხელ იყო გაკეთებული ბევრი. ეს სოციოლოგიური კუთხით. მაინც მე მგონი, რომ ლეიბორისტებს შედარებით უფრო სუსტი საარჩევნო კამპანია ჰქონდათ. შედარებით სუსტი. ბატონო პატა, როგორც ბრძანეთ, თქვენი გამოკითხვა ტელეფონის საშუალებით ტარდება. აი გორბის რა მეთოდები აქვს? მისი ხელმძღვანელი სამწუხაროდ არ არის ახლა ჩვენთან. მე რამდენადაც ვიცი და რამდენადაც ველაპარაკე გორბის ხელმძღვანელს, ისინი საარჩევნო უბნებთან იყვნენ საკმაოდ ბევრი ინტერვიურები ყავდათ ამ უბნებში და მივლინებული. ეკითხებოდნენ ყოველ მეხუთე ასე ვთქვათ ხმის მიმცემს, აფიქსირებდნენ და გამოკითხეს 8000 ადამიანი. ან თქვენი მეთოდიკა განსხვავებულია? რა საგვირველია, ერთმანეთისგან განსხვავებულია, მაგრამ მე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ახლოს არის ეს ორივე შედეგები. პრინციპში ძალიან დაემთხვა. და ალბათ ხაზი უნდა გაუსვათ იმასაც, რომ არც ერთმანეთგანს არ აქვს რეპრეზენტატივი. რა საგვირველია, რა საგვირველია. და მეც დავძენ, რომ არ არის გამორიცხული, რომ გორბმა ცოტა გვიან დაამთავრა მონაცემები, ამდენად რაღაც მონაცემები შეიძლება იქ უფრო ზუსტი იყოს ვიდრე ჩვენთან. დიდი მადლობა ბატონ პატა. იმედია, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება. კარგად ბრძანდებოდეთ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო სოციოლოგიურ ჯგუფ დიას ხელმძღვანელი პაატა ჩახნაშვილი. ასეთი იყო დილის კურიერი გიორგი სანაესთან და ეკა ბერიძესთან ერთად. თქვენ დღის მნიშვნელოვანი